Ertim tchri vlado asatiani romelits ambobs rom rotsa sitsotsxle ase navardobs siktolis qvela kari tarazet da miuhedavat imisa rom as urtulesi absolutorat qvela mitsis da amitom aravis ar varghev mis pirad sivrces tslebis meretski me midagitkhat rom ის პრობლემები, რომელიც ლადო ასათიანს ჰქონდა, ყოველთვის ასოცირებულია ისეთ მძიმე პრობლემასთან, მენტალურ პრობლემასთან, როგორიცაა დეპრესია. დეპრესია არის მდგომარეობა, როდესაც სიცოცხლე სწორედ ფასს კარგავს. სიცოცხლე კარგავს თავის ფერადოვნებას და აღქმა ძალიან ვიწრო, კონცენტრირებული, ძალიან ესეთი გვირაბისებური მხედველობით არის ფიქსირებული მხოლოდ და მხოლოდ შავბნელ აზრებზე. არის კიდე მდგომარეობები, რომელსაც მაგალითად ჩვენ უწოდებთ მოსაზღვრე პიროვნული აშლილობა, რომელსაც იმპულსური გადაწყვეტილებების მიღება შეუძლია. თუმცა მეორე გენიოსი ასევე ამბობს სწორედ ალბათ დეპრესიულ კონტექსტში, რომ სიცოცხლე არის ადამიანად ყოფნის, ესე იგი, მძიმე დარდიო, თუ სევდა. ადამიანად ყოფნის სევდა არის, ოდიახ, ბოდიშ მაპატეთ, ეს გოდერძი ჩოხელის სიტყვებია. მინდა გითხრათ, რომ სიცოცხლე სევდა არ არის. სიცოცხლე ეს არის დამოკიდებულება კონკრეტული ადამიანის რაღაც მოვლენებთან და იმ დროის უწყვეტ მონაკვეთთან, რომელმაც მან დედამიწაზე ჩვენ შორის უნდა გაატაროს. ძალიან ხშირად ამას საფუძვლად უდევს გენეტიკური პრედისპოზიციაც. მაგალითად, თუ ადამიანს აქვს გენეტიკური დატვირთვა იგივე დეპრესიის კონტექსტში, ან ფსიქოზური რეგისტრის პათოლოგიების პროცესში, კონტექსტში, მას თავსებით შესაძლებელია, რომ არასახარბიელო ცხოვრებისეულ მოვლენებთან შეხებაში განუვითარდეს ასეთი დეპრესიული აზრები და მისთვის სიცოცხლემ ფასი დაკარგოს. ასაკის მიუხედავად. მაგრამ განსაკუთრებით მოწყვლადობით ხასიათდებიან ძალიან ახალგაზრდა ასაკის თინეიჯერები და უფრო ძალიან ასაკოვანი პოპულაცია. მათ შორის განსხვავება არის უმთავრესი. თინეიჯერობის ასაკში 17-დან 21 წლამდე, 20 წლამდე, დაუშვათ 15-დან 20 წლამდე, აი ეს თინეიჯერობის ასაკში უფრო მეტად მაინც ეს სიცოცხლის მიმართ ცოტა უცნაური დამოკიდებულება, ანუ არ დაფასება სიცოცხლის გამოიხატება, როგორ ქვია იცით ამას, ძალიან მაღალი რისკის შემცველი ქცევებით, რომელიც მათ ერთგვარად ადრენალინის მოჭარბების შეგრძნებას აძლევს. ასაკში უფრო მეტად აფასებენ სიცოცხლეს, მაგრამ სიცოცხლის არ დაფასება ხდება მაშინ, როდესაც მძიმე პრობლემებთან გვაქვს საქმე, როგორც ფინანსურ, ასევე ფიზიკურ, ასევე სოციალურ, ასევე მენტალურ პრობლემებს.